Bravo. Ის პიჭო ხო უცებ წავიდა იმ გოგოსთან მივარდა და კითხა რომად გამომყვებით ხო და გოგომ უარი უთხრა გაიგე და მე ეთხუბა იმ გოგომ რატო რატო და იმიტომ კეთო ეხლა. იმიტომ რომ ეხლა. იმ გოგოს არ მოსწონს. იმ გოგოს არ უყვარს. იმბეც არ მო. იმბეც მოსწონს. იმბეც უყვარს. და იმიტომ წავიდა იმ გოგოსთან. გაიგე? კი.